开头。გიორგი. შესანიშნავი დღე არის, ხო ხედავ არა? წვადით ხელში რაღაცა და ოპ დანა დავმალოთ არ შეიძლება მაინც პედაგოგები ვართ და ხა. ესე იგი, შეხედე იქაც ვენახებს გახედე იქ არის თურმე კვანჭკარას ჯიშის ის გასაგებია. მოდის აი იმას. Ну, ახლოს მივიდეთ მერე და ვისაუბროთ ბაქსაკითხზე. ვისაუბროთ ალექსანდროული და მუჯურეთლი არის ეგ ჯიშები. აა, გასაგებია. ო, ახლა შემო ესტაფეტა გადაეცის ხო? დიახ, აი ახლა შეხედე. სხვაცაც შემოვიმული. ჩემო მეგობრებო. მოგესალმებით, გეცნობთ, მოგესალმებით. როგორი შთაბეჭდილებები გაგვესაუბრებით? მე პირადად საქართველოს თითქმის მთლიანად მაქვს მოვლილი, ყველა სოფელი აბსოლუტურად. Ну, თუ არ ჩასვით სამწუხაროდ ოკუპირებულ ტერიტორიებს, ესეც რაც ამიყავენ ნამყოფიარი რაჭა, აუვიწყარია, დღეს არის 2021 წლის 1 ივნისი. იმყოფებით რაჭაში, კოლეგის ტოლების საჯარო სკოლის კოლექტივი. ეს თუ ბისტატუსი რა თქმა უნდა. მოგესალმებით ყველა. წინვალე გარბოშოთ ახლა მოხდებით საფა კვას. საფიგო ჩაერთეს სიტყვაში არის. არა. ურზის ალექსანდროვის და გუჯურეთლის ხეივანი. რომის შერევის შედეგად წარმოიქმნა ხვანჭკარა. ბატონო. იმყოფებით რაჭაში და შემდეგ მიემგზავრეთ. როგორც გამოვდო ონის მიმართულებით. ძალიანაც კარგი. ბარაკონი ჩემო ბატონო. ახლა სოფიას ახალს გადავაზერე. სოფო როგორ მიმდინარეობს? დავამატებ იმას რომ იმ გზიდან მოგზაზე ბარაკონი მდებარეობს ვახტანგ მეექვსე 18 საუკუნის ხას მომიშლი ბატონო გიორგის 1812 წელს 500 კაციანი ამალით გადავიდა რუსეთში სწორედ ბარაკ 1200 იყო 500 იყო ქართლა ბოდიში ისტორიკოსებთან ეს ამით არის უნიშნულოვანესი ეს სოფელი ფათაშორის თამარი დადიოდა ხშირად თავის ქალიშვილობის დროს ამ სოფელში და უთქვამს რომ აქ უნდა აშენდეს ტაძარიო აი ამ ადგილასო სადაც ახლა ბარაკონი დგას ფრესკებით როგორც ხელოვნების ნიმუშები თუ პირველესი და საუკეთესო მაღალი ხარისხის აი იქ ვისაუბროთ კიდე უფრო ფცრად და ვახტანგის ისტორიასთან დაკავშირებით დავამატებ გადმოცემის თანახმად ეს სადავო ეს ციფრი რა თქმა უნდა წარმოებში ძალიან ესე დაფლად არ ჩანს. ჩაიტანეს 400 ურემი საქართველოს ბიწა. ხელია. რომ ემიგრაცია ფაქტობრივად ვერასოდეს საქართველოს ვეღარ ნახავდა და მოხფინეს იმ ადგილზე იმ რაიონში სადაც დღეს ქართული მოსახლეობა ესეა შეიძლება მოსკოვში. და რომ მათ შვილებს და შთამომავლობას ქართულ ბიწაზე დაედგათ ფეხები. ბატკინა გიორგია მაშუდევიო. იქიდან რომ გავდივარ მერე სამეძიო სიხშირე. სატუტომოსი გარდაიცვალა იკოვნის დროს, იმიტომ რომ უკვე მოხდა. დაღლილი ხარ? თან გააყვა. ამაო ელჩობის შემდეგ. ნაზი. ევროპაში ელჩობერ ვარ გამოვიდა. ხუნდა და ვახტანგ მეექვსე უნდა და მოსულიყო საქართველოში, როგორც ქრისტიანი მეფე და არ უშვებდნენ. გამახმადიანებული იყო ვიღაცა მგონი ვახტანგის ძმა. ვახტანგის ძმა რა თქმა უნდა. ეს იყო ქაიხოს რომ მე11 რომელიც ავღანეთში დღემდე არის მისი მონუმენტი სადაც არის მძლევლობის ანუ იმათ ეს მონუმენტი გამხდარი და აქ არის ყველა ჯარისკაცი ქართველი ჯარისკაცები ეხლა ჩადიან და იქ დიახ იქ მიდიან და ყველა მიცის იქ ვინც არის რა ავღანეთის ავღანეთში კაცო მთელი ავღანეთი დაიწყო მათმა კარგით ეხლა წავედი აი იქ ფარტულში რა თქმა უნდა აი და ფარტულში ფარტული არა ფანჩატური ეს რა ქვია ხო აი ახლა მივადექით ერთ ლამას სისხლთვალება გოგონას და რო როგორი მოგწონს დღევანდელი დღე კარგად ძალიან მაყოფილი ხარ ქალბატონო კი ისვენე ფეხად დავიხარ კარგი ძალიან. წადისუნი უკვე ნერწყებს. აა მოგშივდათ ქალბატონო, ძალიან კარგი წავედი. წავედი. აა მივდივართ იქეთ, ხო? მივდივართ. ჩვენი მწვადებით, სოკოს, ხორის.
خو مرا گچیلوت ورشوت کاشی نوریکو های سیخارولی جهبیس دیخ گریگول گریگول گیغب دوگور اخر گریگول مغو فیلی خر درماندلی دریس نوریکو تکوه چالیان چالیان مغو مزینه با توخ شراغیت خاریم ایخا جاویدی چمی کولکتیوی گاداوی مارینه تامارا گیغه مارینه خاتونا مادان گیغه موتاوه ماریکا گاموب خده چیکی نچاله می چی تو گامو بخده؟ مامان دیست درخو چی بیده؟ اگه تو خلا فریه مایکو گامو بخده؟ مایکو گیتی؟ گیتی گامو بخده؟ نورا ناشی موبیده؟ اولی یاری ما؟ نایی، راتسی یای خایی ناشی ناشی، چی که بیده؟ اما ایگه را